ლურჯ მწვერვალებს ქარი რძის ფერნისლში ხვევდა და როდესაც ბაღში ვარდნი ყვაოდნენ თოვლიიდო ჯავახეთის მთათა ზედა და ტყეებში ქარიშხლები ბღაოდნენ მოჰკიოდა ქარი ღრუბლებს მოჰკიოდა და ფარავნის პასაზე და ძრწოდა ქარი მოდიოდა ნინო მთებით მოდიოდა და მოჰქონდა სანატრელი ვაზის ჯვარი თოვლის მთებით კვირდებოდა უცხო მგზავრი ვის უნახავს ვარდობისას თოვლი მთებზე წყემსა ჰკითხა რომელია ქართლის გზაი წემსმა უთხრა საქართველო არის ესე მიეძინა ერთ წალკოტში მიეძინა და ფშატებმა მზისგან მოუჩრდილეს ეს ვინ არის გამოცხადდა მგზავრის წინა ნუგეშინი მიუგებდა იესო გაეღვიძა წუთი დიგრძნო მშობლის სევდა მაგრამ რწმენა ავალებდა რაოდენს თოვლიიდო ჯავახეთის მთათა ზედა და ტყეებში ქარიშხლები ბღაოდნენ.